გამარჯობა. მე თამარ კიკალეიშვილი ვარ, პროფესიით არქიტექტორ-დიზაინერი, ასევე საქართველოს დიზაინერთა გაერთიანების დამფუძნებელი. დიზაინერთა გაერთიანება არის პროფესიული ერთიანობა ადამიანების, რომლებიც ამ პროფესიაში მოღვაწეობენ. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი პროფესიული გაერთიანებები, რადგან ერთიანი ძალებით შესაძლებელია საერთო გამოწვევების თუ პრობლემების მოგვარება. ჩვენს გაერთიანებაში ერთიანდებიან პროფესიონალი არქიტექტორ-დიზაინერები და სურვილი გვაქვს, რომ კიდევ მეტი პროფესიონალი შემოგვიერთდეს. ჩვენი კომფორტული არსებობისთვის საქართველოს დიზაინერთა გაერთიანებამ შექმნა სივრცე, ფიზიკური სივრცე, რომელსაც ჰქვია დიზაინ ლაბი, სადაც ჩვენ უკვე დიზაინერებს ამ გაერთიანებაში მყოფ ადამიანებს გვაქვს საშუალება, რომ შევიკრიბოთ სხვადასხვა საკითხებზე, პრობლემებზე თუ გამოწვევებზე ვისაუბროთ, ერთად მოვიფიქროთ გამოსავალი. ასევე აქვე ხდება სხვადასხვა შოურუმების წარმომადგენლების ვიზიტი დიზაინერებთან, რომლებიც გაგვაცნობენ პერიოდულად იმ სიახლეებს, რომლებიც ჩვენ სფეროში თითქმის ყოველდღიურად ხდება, სხვადასხვა ახალი მასალები შემოდის, საინტერესო, რომელიც ჩვენ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, რომ გამოვიყენოთ ჩვენ პროექტებში. ასევე გვაქვს სივრცე, სადაც ტრეინინგ სივრცე შეიძლება დავარქვათ, სადაც თვითონ ამ გაერთიანების დიზაინერებს აქვთ საშუალება ჩაატარონ მასტერ-კლასები თუ ტრეინინგები, შედარებით დამწყებ დიზაინერებს გაუზიარონ თავიანთი გამოცდილება. ვფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენს პროფესიაში პრაქტიკული ცოდნა ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის, რადგან აი ჩემთვისაც როგორც დიზაინერისთვის თითოეული პროექტი არის ახალი გამოწვევა, ახალი გამოსავლების ძებნა და ეს გვზრდის სწორედ როგორც პროფესიონალებს და ეს დაგროვილი ცოდნა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სადღაც გაუზიაროთ იმ ადამიანებს, რომლებიც ეხლა შედიან ამ პროფესიაში. დიზაინ ლაბში არის, ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო სივრცე, სადაც წარმოდგენილი არის ჩვენს ბაზარზე არსებული კომპანიების მიერ შემოტანილი მასალები და კატალოგები. ყველა დიზაინერისთვის ვფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და კომფორტულია და შეუძლიათ ეს სივრცე გამოიყენონ დამკვეთებთან შესახვედრად, რადგან ერთ სივრცეში შეეძლებათ თავიანთ პროექტში გამოყენებული მასალები აჩვენონ და პირველადი წარმოდგენა შეუქმნან, აი რას გულისხმობს, მაგალითად ეს მასალა რა არის, ხარისხი აჩვენონ და ჩემთვისაც როგორც გარდა აი ამ ორგანიზაციის თუ გაერთიანების ხელმძღვანელობისა, მე როგორც პროფესიონალი ცალკეც ვმუშაობ, რა თქმა უნდა, მაქვს ჩემი საპროექტო, სარემონტო კომპანია. ვმუშაობ როგორც დიდ პროექტებზე, როგორებიც არის საზოგადოებრივი დანიშნულების სხვადასხვა ნაგებობები, იქნება ეს სასტუმრო, რესტორანი თუ სხვა დანიშნულების, ასევე, რა თქმა უნდა, კერძო ფიზიკურ პირებთან, რომ შეიძლება იყოს სახლი, ბინა და ასე შემდეგ. და ზუსტად ამ სივრცეს ვიყენებ ძალიან კომფორტულად ჩემ საქმიანობაში და იდეა ამ სივრცის შექმნის ზუსტად აქედან გამიჩნდა, რადგან ძალიან რთულია ინდივიდუალურად დიზაინერს ჰქონდეს ისეთი თავისი საოფისე სივრცე, სადაც აი ყველანაირი მასალა თუ კატალოგი ექნება, რადგან თვითონ ცალკე ეს პროდუქციაც ღირებულია, საკმაოდ დიდი თანხები ღირს, თუნდაც ნიმუშები და აქედან გამიჩნდა იდეა, რომ როგორც აი მე გამომადგებოდა ეს სივრცე, დარწმუნებული ვარ, ჩვენი გაერთიანების დიზაინერებსაც ძალიან კარგად შეუძლიათ გამოიყენონ. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ შემოგვიერთდით, ვინც ხართ არქიტექტორ-დიზაინერები, ვინც მუშაობთ ინტერიერებზე და ვფიქრობ, რომ ერთად შეგვიძლია კიდევ ბევრი საინტერესო პროექტი განვახორციელოთ.